საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებს რა თქმა უნდა ინტერესებს არჩევნები, როგორც მთლიან საქართველოს. Და ანუ ზოგადად ის არის, რომ საქართველოში ისეთი მოსაზრება პარტიების მხრიდანაც, რომ ეს ჯგუფი უფრო ნაკლებად აქტიური ხალხია, არა ინტერესებს პოლიტიკა, მარტო ორ ჯგუფს აძლევენ ხმებს. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არ არის მასე პირიქით, პარტიების არააქტიურობა იძლევს ამ შედეგს. ანუ ჩვენ ვეღარ ვხედავთ სხვა პარტიების რაღაცა სტრატეგიებში იყოს გათვალისწინებული აზერბაიჯანელების საჯიროები და შესაძლებლობა, მისად აქამდე ჩვენ ვხედავთ მარტო იმ მიდგომას, რომ მოდი აქედან ავიღებ ხმებს, ფორმალურად ჩავსვამ ერთი ან ორ კანდიდატს, თუმცა ეს ადამიანი რომ მოხდება პარლამენტში, არაფერს არ აკეთებს, ხო? ასე ვარ ჩვენ მიჩვეულები. ჩვენ ვხედავთ, როცა თუნდაც შეხვედრაზე ჩამოდიან, არიციან თემის პრობლემები, ზოგადი ტექსტებით საუბრობენ. აი მახსოვს ეგეთი შემთხვევა, როცა პრეზიდენტის კანდიდატი ამბობდა, რომ გზებს გაგიგეთებსო. ყველას ექნება მაშინ ეს მომენტი, რომ არც კი მიცნობს, არც კი იცის რა მინდა და გონიათ, რომ რაღაცა ზოგადი მიდგომებით, ზოგადი ტექსტებით იმუშავებენ. ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი მარნეულის რაიონში სოფელ ქეშალოში ჩავიდა. მისი განცხადებით სოფელს არ მიეწოდება წყალი და მოსაწესრიგებელია გზები. დავით ბაქრაძის თქმით, მარნეულის რეგიონის მსგავსად საქართველოს თითქმის ყველა რაიონში მსგავსი პრობლემები აწუხებდა ევროპული საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სწორედ სოფლად არსებული პრობლემების მოგვარება იქნება. და ჩვენ ხედავთ, რომ რაღაცა ძლები გადის, ჩვენ გვყავს, ნამდვილად ჩვენ თემიდან არის პარლამენტის წევრები და კრიტიკულ მომენტებში, თუნდაც კოვიდის პერიოდში, როცა მთელი ქვეყანა ჩვენ რაღაც კონკრეტულ ჯგუფის ძინააღმდეგ იყო, ხო, განწყობილ, რომ ვითომ აზერბაიჯანის თემიდან ხდებოდა, ანუ დავირუსება სხვა დანარჩენ საქართველოს, რაღაც ეს მიდგომა ჩამოყალიბდა, მარნელი იყო ჩაგედილი დიდ ხნის განმავლობაში, ხო? მაშინ სად იყო ეს ადამიანები, რომლებიც ვითომ გამხდარიყვნენ რაღაცა ამ თემის წარმომადგენლები და დამცველები? ჩვენ ვერ დავინახეთ მაშინაც და სხვა კრიტიკულ მომენტებშიც ვერ ხედავთ ესეთი ადამიანებს, ესეთი აქტორებს, ლიდერებს, რომელიც დაიცავს კონკრეტულ თემის ინტერესებს. მას შემდეგ, რაც მარნეულსა და ბოლნისში გამოცხადდა каранტინი, ქალაქების შესასვლელებთან მოეწყო სპეციალური საგუშაგოები. ჩაკეტილია ქალაქის ყველა შესასვლელი, დახურულია თითქმის ყველა ობიექტი, მოწყობილია საგანგებო ბლოკპოსტები. აქეთ განათლების პრობლემა მაქვს, აქეთ, რა ვიცი, ენის პრობლემა მაქვს, ინტეგრაციის პრობლემა მაქვს და უამრავი, ხო, რაღაცა სირთულე მაქვს, მზისთან, მიწასთან დაკავშირებით პრობლემა მაქვს, ხო, მჭირდება, ხო, ვიღაცა იყოს ჩემი ხმა პარლამენტში და არის ჩემ მიერ არის არჩეული და უშვათ, ხო, აქამდე მაჟორიტარიც იყო, პირდაპირ და უშვათ მივეცი ხმა კონკრეტულ ადამიანს და ეს ადამიანი არის პარლამენტში და მე ვეღარ ხედავ, რომ ეს ადამიანი არის ჩემი ხმა, მაშინ თავისთავად იქნება და არის კიდევ უნდობლობა და ეს არის სამართლიანი. ყველა პარტია, ვისაც უნდა რომ ამ თემთან ამ ჯგუფთან იმუშაოს, ჯერ უნდა, აი ძალიან მარტივად უნდა შეისწავლოს, ახლოს უნდა მივიდეს, ანუ მარტო ოფისში რაღაცა ერთი მეგობარი მყავს, მას გამვიცი რაღაცა, ან მედიიდან ვიგებ ინფორმაციას, მე მგონი არ არის საკმარისი. ხო, ახლოს უნდა მივიდეს და უნდა კითხოს ძალიან ელემენტარულად, რა გჭირდება შენ და რით შემიძლია, ანუ რა შემიძლია შენთვის გავაკეთო. ანუ ეს მიდგომა თუ იქნება, ხო, ანუ ხო მასე, ანუ დემოკრატიის პრინციპიც ხო ის არის, რომ მე ვიქნები შენი ხმა და შენ მიერ არჩეული ადამიანი შენი უფლებების დასაცავად. თუ ეს მიდგომა ძალიან მარტივი მიდგომით თუ მივლენ და შემდგომშიც თუ მათი მუშაობაში, მათი გამოსვლაში თუ აისახება ეს ცოდნა, ხო, როცა გაიგებენ ეს ცოდნა, რა ვიცი, მე მგონია რომ ძალიან აი ესე, რა ვიცი, მარტივად, ბუნებრივად ეს უნდობლობის პრობლემაც მოგვარდება. არ მინდა ამ არჩევნებში ვიხილო, წინასაარჩევნო პერიოდში არაკომპეტენტური და თემის არ მცოდნე ხალხის გამოსვლა ზუსტად იმ თემში, ანუ მარტო ფორმალური შეხვედრები, ფორმალური ზოგადი გამოსვლები პარტიების მხრიდან.